საღამოშუდო ფისა ზირფოს ტელემოყურებლებო, ეს ტელეკომპანია ვარსკვლავებია, მე ჟურნალისტი ბესო ჩუბილინძე გახლავართ. ბათუმში ვიმყოფებით აჯარის დედაქალაქში, საქართველოს ამ უმშვენიერეს კუთხეში და ქალაქში და დღეს აგერ ორი ჯუჯას და მისი მეგობრების მორიგი კონცერტი აი აქ ამ უმშვენიერეს დარბაზში გამართება. დიახ, მოგიხსენებათ რომ ორი ჯუჯა თავის საიუბილეო პროექტს აგერ უკვე რამდენი ხანი ატარებს. უფრო თუ დაკონკრეტდებით, დაახლოებით 2 წელიწადია გრძელდება ეს წარმატებული პროექტი. პროექტმა შეძლო იმდენ რო საქართველოს მუსიკალური დაჯილდობის ერთადერთ რესპუბლიკურ ცერემონიალ მეგაზე პროექტმა მოიპოვა საუკეთესო პროექტის სტატუსი და მიიღო მეგა. ამ ღონისძიების ორგანიზატორი და კომპანია ჯადოსნური ხმების პროდიუსერი თამაზ ქაჯაია წელს საზაფხულო ფესტივალს აგრძელებს ბათუმში, გუშინ ხულოში იმყოფებოდნენ ჩვენი ლეგენდარული ადამიანები, ჩვენი ლეგენდარული დუეტი და დღეს აი დაგვირგვინდება ბათუმის კონცერტით ეს ყველაფერი. რაღა დაგვრჩენია გარდა იმისა, რომ ჩვენ მივადევნოთ თვალი ტრადიციულად ჯუჯების და მისი მეგობრების, ბატონი ზურა კობეშავიძის, ქალბატონი მაკა ქაჯაიას და მე ვთვლი, რომ მთელ საქართველოში ნომერ პირველი ჯამბაზის ვოვა პიშალოვის ურთიერთობას მაყურებელთან. სანამ დარბაზში გადავინაცვლებდეთ, სანამ მაყურებელთან გადავინაცვლებდეთ და სცენაზე, მოდი დღევანდელი ღონისძიების ორგანიზატორს ბატონ თამაზ ქაჯაიას გავესაუბროთ. გრძელდება ჩვენი ტურნეები, ორი ჯუჯა და მეგობრები ახალი პროგრამით. გუშინ ჩავატარეთ ხულოში, დღეს ვართ ბათუმში და შემდეგში ვაგრძელებთ ამ საიუბილეო პროგრამებს საქართველოს ყველა კუთხეში. და მემზადებით ბავშვებს გაუხაროთ გული, ლამაზი პროგრამა, მხიარული ჯამბაზებთან ერთად, ორი ჯუჯას მეგობრებთან ერთად და დაგვირგვა გვერდში ამჯერად ბათუმის კონცერტის ჩასატარებლიდან ჩვენ ხელი შეგვიწყო მერიამ, გამოგვიყო დარბაზი უსასყიდლოდ და ძალიან მეურმა კომპანიამ. ბავშვებო კომპანიები ანაგი არის, ჰორიზონტი, ჩემი სახლი კომპანია მოდუსი არის პიროვნება, რომელმაც ბავშვებს დიდი საჩუქარი გაუკეთა ებნარ ჩიტაზე და ასე შემდეგ. და მადლობას ვუთხრი მათ ყველას, ვინც ბავშვებს დღევანდელი საჩუქარი გაუკეთა. ახლა შემოვედით კულისებში, სადაც დღევანდელი მასპინძლები ცოტას ისვენებენ, რაღაც დაღლილი სახე გაქვთ ბატონო ნუგზარ. კონცერტის წინ ძალიან ცხელა კულისებში, ძალიან სველა ბათუმში, როგორც წესია. მაგრამ დაიწყება თუ არა კონცერტი, ანუ 5 წუთით ადრე ყველანაირი დავინახავთ ახლა ამ პატარა ბავშვებს, რომ შემოდიან ამ კონცერტს და აი ეს ლამაზი თვალებით, სუფთა ანკარა თვალებით რომ გიყურებენ, ყველაფერი გვეხსდება. ის სიმერაც ხრება, ის დაღლილობაც ხრება, ის სიცხეც ხრება და ვართ იმ დონეზე, როგორ დონეზე ძალიან ისინი. ალბათ იმიტომ უყვარვართ ბავშვებს, რომ იმნაირები ვარ და ხედავენ ჩვენში იმნაირივე წუღლუტებს და ცელქებს და ალბათ იმიტომაც დღეს ცოცხლები ვართ, რომ ბავშვური გვიჭირავს. ღმერთმა დიდხანს გაცოცხლოთ და ნუგზარ ბატონო, მე რა მინდა იცი კითხოთ, საიუბილეო კონცერტები ქვია ამ ჩვენს კონცერტებს და უკვე 2 წელიწადია გრძელდება. ეს 65-დან 70-მდე შუალედში ვატარებთ თქვენ ასაკს ხავამ. და ბავშვების საყოველ გმირებს ასაკი არ აქვთ. იქ თუ გინდა 65 წელს გადაიხადეთ, თუ გინდა 66-ში, 77-ში, მანამ ბავშვებს ეყარება და მე მგონი რომ ჯუჯები სულ ყოველთვის ეყარებათ, იმიტომ რომ ისინი ქადაგებენ სიყვარულს, სიკეთეს და სილამაზეს და ეს სიტყვები არასოდეს არ დაიკარგებათ, ყოველთვის იქნება იმ დონეზე, რომელ დონეზეც უნდა იყოს და ალბათ იმიტომაც უყვარვართ და ჩვენი იუბილეო იქნება ალბათ 127-128, რა თქმა უნდა ხუმრობ, მაგრამ სანამდეც შევძლებთ. მერთმა დიდხანს გაცოცხლოთ, ახლა კი დღევანდელი კონცერტის და საერთოდ აღნიშნული პროექტის ერთ-ერთი მასპინძელი, მე სტენდაპში ვახსენე მის სახელდაგვარი, ზურა კობეშავიძე, რომელიც აი აქვე ბატონი ნუგზარის გვერდით ისვენებს. როგორ ბრძანდებით ბატონ ჩემო? ძალიან კარგად. კარგი ამინდია ბათუმში, მზიანი. ცოტა რამოდენიმე ხნის უკან წვიმები იყო, თუმცა დღეს გადასარევი ამინდია, არის ძალიან ბევრი დამსვენებელი ჩამოსული. რაც შეეხება ჩვენ კონცერტს, იცით, ერთი რამე უნდა აღვნიშნო, რომ მართლაც ეს სიმღერები ეკუთვნის ძალიან დიდ კომპოზიტორს ალექსანდრე ბასილაიას და ძალიან ლამაზად შეასრულეს თავიდანვე, რაც ეხება ჯუჯებს ნუგზარ ქვაშალმა და ვახტანგ ტატიშვილმა და დღესაც კი სიამოვნებით უსმენენ ბავშვები და აღიქვამენ და აქვთ ძალიან ახლებურად იგივე რეაქცია, რაც ჰქონდათ იმდენი წლის უკან. ეს დამსახურება, რა თქმა უნდა, როგორც ალექსანდრე ბასილაიესი, ასევე ჩემი ნუგზარის და
ვახტანგის და რა ვიცი უხარიათ ბავშვებს ეს სუგონია ხო არ მოვაბეზრეთ თავი ფიქროთ მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ სიამონებით ახალი თაობა მოდის ის უყურებს ასე შედა მე მგონი ეს უკტავი პროექტია აბსოლუტურად გეთანხმები თაობები იზრდებიან თაობები იცვლებიან ახლები იბადებიან ძველები ბერდებიან ახალი ბავშვები მოდიან და ჯუჯებისა ეს ლეგენდარული სიმღერები და რა თქმა უნდა ბუთხუს ბასილე ეს ლეგენდარული სიმღერები ყოველთვის ცოცხალი ჩება მოდი ჩვენ მაკა ქაჯაიასთან გადავინაცვლოთ რომელიც დღევანდელი ჩვენი საღამოს და პროექტის ერთ-ერთი მასპინძელი წერ მაკა გამარჯობა როგორ გიკითხოთ? გამარჯობა. როგორ ბრძანდებით? კარგად. ემზადებით პროექტისთვის? ვემზადები, რა თქმა უნდა. ბავშვებთან შესახვედრად. ცხელად აშკარად. დიახ, დიახ. და გათიშულის ხარ, მე მგონი, ვერ ლაპარაკო. გათიშული, უბრალოდ იმდენი ვისეინე და ვიცურავე დღეს, რომ აი არ ვიცი. მოასწარი? კი, მოასწარი. და ეხა ბავშვებთან. ეხა ბავშვებთან. სცენაზე დაგჭათ ენერგია საცეკვა. რა თქმა უნდა, ყოველთვის. კარგი, ჩვენ გადავამოწევთ ამ ყველაფერს თქვენს ენერგიას სცენაზე. ახლა მე მინდა გაგაცნოთ კი არა და თქვენ უკვე იცნობთ მას და ძალიან დიდი ხანია. ეს არის ჩვენი როგორ არის ჯამბაზი ქართულად, ვოვა პიშალოვი ჩვენი მეგობარი, რომელიც აბსოლუტურად სხვა იერს მიიღებს, როცა უკვე თავის ფორმაში გამოეწყობა. ვოვა, აბა შენ როგორ მზად ხარ? ცოტა ხანში ვიქნები მზად. შენ ბუც გატოვ, სიგდა გატოვ. სიგდა გატოვ. გამე ახალს ხوار შემოგთავაზე, შენ მახსოვს რომ გუშინ ჩვენ ხულოში გქონდა კონცერტი, რაღაც ახალი რაღაცები დაიჭირე და იქნება ბათუმში. ახალი რაღაცებიც იქნება ბათუმშიც და ყველაფერი იქნება კარგად და ლამაზად. და საჩუქრებსაც მიიღებენ ბავშვები. აბა რა, აი, ნახე რამდენი რაღაცეები. აა, გამზადე. აი, კიდე ბუშტები და კიდე ბუშტები უნდა გავბერო. ჩვენ საერთოდ კამერიელი გასის არის ესო ჩუბინიძე. აი
ინტერნეტ ტელევიზია ვარსკვლავები, Stars G, ქართული ხელოვნება და კულტურა, ყოველდღიური ახალი ამბები, სატელევიზიო რეპორტაჟი, სკანდალური ექსკლუზივები და დევატელს კონცერტს გადაიღებს მესენა, პატარა მიმოხილვას კულისების კულისებში რა ხდება, დარბაზში რა ხდება, ორ ფეში ნახავთ ამას იმ საიტზე, რომელსაც ქვია Stars G.
გარანტავს ერთად ჩვენ და ქსენას და მესამე ხაიგავით ჩვენ და კიდევ ერთხელ ერთად ვივერო დავიდა დავისმო Zatavar, ho?